ერთხელ მოგესალმებით თქვენს მენ რადიო ძველ ქალაქს FM 107.9-ზე სტუდიაში მარიტა ტყეშელაშვილი მუშაობს და დღეს რადიო ძველი ქალაქის სტუმარი არის რეჟისორი ალექსანდრე კობერიძე. რას ხედავთ, როდესაც სასუყურებთ? ეს არის ის ფილმი, რომელზეც კინოწრეებში, კინოსივრცეებში და არა მხოლოდ ყველაზე ხშირად საუბრობენ ბოლო დროს საქართველოში. 30-წლიანი პაუზის შემდეგ ბერლინალეს მთავარ სელექციაში სწორედ ეს ქართული ფილმი მოხვდა, ალექსანდრე კობერიძის ფილმი „რას ხედავთ, როდესაც სასუყურებთ“, და ფილმმა კინოკრიტიკოსთა საერთაშორისო ასოციაციის ჯილდო მიიღო. ეს ფილმი მისი მეორე სრულმეტრაჟიანი ფილმია და ჩვენ კარგად ვიცით, რომ აი ამ ფილმის სიუჟეტი ქუთაისში ვითარდება და მოგითხრობს სიყვარულზე და მაგიაზე. სწორედ აი ამ ფილმის რეჟისორისგან გავიგებთ და შევიტყვით უფრო ვრცლად მასზე. ძალიან ხშირად მიწევს ტავტოლოგია სიტყვა ფილმის გამოყენება. მოგესალმებით ალექსანდრე, მადლობა რომ ჩაგვართეთ სტუდიაში და მოგვეცა იმის შესაძლებლობა, რომ უშუალოდ თქვენგან გავიგოთ ფილმის შესახებ. და ალბათ ყველაზე მთავარი კითხვა ის არის, რაც გვაინტერესებს, ის არის, რომ როდი შეგვეწყება, როდი შეეძლება ქართველ მაყურებელს აი ამ ფილმის შესახებ ფილმის ნახვა გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა რომ ამ ჩართვისთვის. ზუსტად ჯერ არ ვიცით, მაგრამ ალბათ ფილმი იქნება ჯერ ბათუმში იქ კინოფესტივალზე, შემდეგ თბილისის კინოფესტივალზე და შემდეგ უკვე აუცილებლად გავაკეთებთ ჩვენებას ქუთაისში. და დაახლოებით რა დროისთვის იქნება ეს, როდისთვის შეგვეძლება ფილმის? ეს რთულია ზუსტად თქმა, თუმცა აი თბილისის ფესტივალი არის ხოლმე თუ არ ვცდები დეკემბერში და აი ამის შემდეგ უკვე შევძლებთ რო ქუთაისში გავაკეთოთ ჩვენება. თუმცა აი ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ აი რანაირი სიტუაცია იქნება, კინოები ღია იქნება დაკეტილი, აი ამაზე ვარცხან. და ეს არის თქვენი მეორე სრულმეტრაჟიანი ფილმი, რომელიც ბერლინალეს მთავარ სელექციაში მოხვდა და ესე ზოგადად ვიცით, რომ გვიყვება სიყვარულზე და მაგიაზე, თუმცა უფრო კონკრეტულად რაზე არის ფილმის სიუჟეტი თქვენ კითხავთ და რა გახდა ამ ფილმის შემოქმედების წყარო, როგორ დაიბადა და ვთქვათ, რატომ აირჩიეთ ქუთაისი ფილმის გადაღების მთავარ ადგილად? ფილმში ცეთი ამბავი რაც ხდება არის, რომ გოგო და ბიჭი გაიცნობენ ერთმანეთს, შემთხვევით ქუჩაში შეხვდებიან ერთმანეთს, შეუყვარდებათ ერთმანეთი და რაღაცნაირად აი სიჩქარეში დაავიწყდებათ, რომ კითხონ ერთმანეთს ან სახელი ან საერთოდ რამე კონკრეტული, უბრალოდ შეთანხმდებიან, რომ მეორე დღეს უნდა შეხვდნენ ერთმანეთს, იმიტომ რომ ორივე ცოტა დაბნეულია თან. ამასობაში დილას ორივე გაიღვიძებს ახალი გარეგნობით, იმიტომ რომ ღამე კიდევ რაღაც ძალები ჩაერევიან მათ ბეთში. და შემდეგ ეს არის ფილმის დასაწყისი. შემდეგ მთელი ფილმი უყურებთ, როგორ შეხვდებიან ან აღარ შეხვდებიან ისინი ერთმანეთს. ეს უკვე როცა ფილმს ნახავთ, მერე მეტი გამოჩნდება. და ქუთაისი ჩვენ კარგად გვახსოვს აი ამ ფილმის გადაღების დრო, ყველა ქუთაისელი ვადევნებდი, შეიძლება ითქვას, აი ამ პროცესს თვალს და რაღაცნაირად ჩართულებიც იყვნენ, ხო, ადგილობრივ მაცხოვრებლებს აი ამ პროცესში. ხო, აი რატომ აირჩიეთ და როგორი იყო ეს გადაღების პროცესი, ესეც ძალიან საინტერესო იქნება ჩვენთვის. იცით როგორ არის, აი მე ჩემთვის ასენეთ მინდოდა, რომ რომელიმე ქალაქში ყოფილიყო ფილმა ის სუთავიდან ესე, და ნუ აი სრულიად შემთხვევით ვიფიქრე, რომ ნუ აი იქნებ ქუთაისში. მაშინ მაინც და მაინც კარგად არ ვიცნობდი ქუთაისს, აი სულ რამდენიმე დღით რო ხარ ამდენჯერმე ამყოფი, და ნუ აი რო ისეთი ზოგადი წარმოდგენები როგორ რაღაც არსულიდან და ვთქვათ რაღაც ფილმებიდან, მოთხრობებიდან, ლექსებიდან, მაგრამ აი შენ თავზე რო არ გამოგიცდი. ამიტომ დაახლოებით ერთი წელი გავატარე მე ოპერატორმა, პროდიუსერმა ქუთაისში და ამ ერთ წელიწადში, ნუ როგორც შეიძლება ამ მაინც შედარებით მოკლე პერიოდში გაიცნო თქვათ რაღაც ადგილი, შევეცადეთ რომ მაქსიმალურად მეტი გავგვეგო. და ყოველ დღე რომ შესაძაც ვატარებდით ქუთაისში, ხვდებოდი რომ ეს რაღაც ინტუიტ
სიური გადაწყვეტა, გადაწყვეტილება თავიდან იყო სწორი, იმიტომ რომ დენერამი მისცა ფილმს და სცენას თვითონ ქალაქმა და იმ ადამიანებმა, რომლებიც გავიცანით, რომ ფილმი უდაოდ უკეთესი გახდა, ვიდრე თქვა სადმე სხვაგან რო გადაგვიყო. ამიტომ ეს დამშლოვანი გადაწყვეტილება იყო და თან მთავარი როლის შემსრულებელი ერთ-ერთი იყო ქუთაისელი გოგონა ანა ქარსელაძე, რომელიც არ იყო ხო პროფესიონალი მსახიობი, არა პროფესიონალი იყო და ამხრივაც კი თავიდან ამხრივაც ჩავერთეთ შეიძლება თქოს. კი, თავიდან ეგეც ჩემთვის ნათელი იყო, რომ და კასტინგი ქონდათ თან ამ დროს დავამატებდი, რომ თავიდანო ესე იგი ეს განსაზღვრული ქონდათ, რომ ესე ქონოდათ არაპროფესიონალ მსახიობებთან შეხება და მათი აყვანა როლზე. ხო, თაი ზუსტად კასტინგი არ იყო, უფრო რაღაცა შეხვედრები ქონდა ხოლმე ადამიანებთან, ვისაც აინტერესებდათ, თუმცა არა მარტო არაპროფესიონალებთან, ანუ თეატრის მსახიობებიც არიან ჩვენს ფილმში, ანუ ეს რაღაც ის არ იყო, რომ მაინც და მაინც არაპროფესიონალები უნდა იყვნენ. უბრალოდ ჩემი აზრი იყო, რომ კარგი იქნებოდა, რომ პროფესიონალებს ყოფილიყვნენ და არაპროფესიონალებს, და ამიტომ ხვდებოდით ყველასთან. ეს პროცესი ისეთია, როცა ფილმისთვის ემზადები, რომ ისედაც უბრალოდ თქვა ქალაქში, რომ დადიხარ საერთოდ რაღაც საკეთებ, მაშინაც მე სულ ვიყურები ხოლმე, იქნება ვინმე შემხვდეს და ესეც ბევრი ადამიანი, რომელიც დღეს ფილმშია, ესე თქვა შემთხვევით შეხვედრებით მოხდა მერე ფილმში. ანი აი ესეთ შეხვედრაზე მოვიდა, სადაც ვეძებდით ადამიანებს, მაგრამ არა მარტო ანი, კიდევ რამდენიმე როლზე გიორგი ამბროლაძე იყო, რომელიც ასე ერთ-ერთი მთავარი როლი არის, ლიკო ბარბაკაძე, რომელიც ზესტაფონიდან არის, ასევე ერთ-ერთი მთავარ როლზე არის. ესენი არიან არაპროფესიონალი მსახიობები. და რა თქვა, რამდენად საინტერესოა იმუშავა არაპროფესიონალ მსახიობთან, ადამიანთან, და თქვა რა პლუსები აქვს, რატომ არის ეს საინტერესო რეჟისორისთვის? ეს მართლა გულწრფელად მაინტერესებს. ხო, იცი რა, საინტერესოა ხოლმე ჩემთვის, როცა ერთმანეთს უპირისპირდება, ან ერთად მუშაობენ, თქვა ზუსტად რო თქვა პროფესიონალი და არაპროფესიონალი, და ნუ ესე იყო ჩვენთანაც, თუ თითქმის ყველა სცენაში რაღაცნაირი ნაზავი არის და აბალანსებენ ერთმანეთს, იმიტომ რომ თქვა არაპროფესიონალს აქ რაღაცნაირი, როგორც თქვა, არ არის ხო რაღაც დამუშავებული რთული რაღაცა ცეები, თქვა დაავალო, რასაც ის მერე აუცილებლად ისე გააკეთებს, როგორც მისი როლი, არამედ როგორც ადამიანი ისე აკეთებს ხშირად, და ეს ხანდახან უფრო საინტერესოა ხოლმე, ვიდრე რაღაც. ხანდახან ამასაც რაღაცნაირ ბევრი მუშაობა უნდა, მაგრამ ეს აი როცა ერთად ხვდებით, თქო ჩვენ ერთ-ერთ თავროლზე ყავდოთ გიორგი ბაჭორიშვილი, რომელიც მსახიობია, ვახტანგ ფანჩულიძე, რომელიც ასევე მსახიობი, და ამ ადამიანებს ერთად ყოფნა სცენაში რაღაცნაირ საინტერესო გარემოს ქნის, მე ეს მგონია, და იმდენად კარგი გამოდგა ეს მუშაობა ჩემთვის, თქო ანისთანაც, ოლიკოსთან, გიორგისთან, რომ ფიქრობ, რომ შემდეგ ფილმებშიც თუ მათი სურვილიც იქნება, აუცილებლად ვითანამშრომლობ მათთან, იმიტომ რომ ხო, რაღაც ხო ისევ და ისევ ძალიან ბევრი მისცეს ჩვენს ფილმს. და რა ეტაპზე ახლა ფილმი ალბათ თქვათ იღებს ხო რაღაც ფესტივალებში მონაწილეობას? არ ვიცი რამდენად ტარდება ეს ფესტივალები ახლა მსოფლიოში, ზოგადად აი ამ პანდემიური ვითარებიდან გამომდინარე, თუმცა მაინც. ხო, ცოტა რთულია, მაგრამ სადისტრიბუციოდ გაიყიდა ბევრ ქვეყანაში და მომავალი წლიდან იქნება კინოთეატრებში თითქმის მთელი მსოფლიოს მასშტაბით, და ასევე ფესტივალებზეც ბევრი შემოთავაზება გვაქვს და ნელ-ნელა უდინაურო დათყნარდება, ეხა ზაფხულიდან უკვე სხვადასხვა ფესტივალებზეც იქნება. კარგი იქნება თუ თქვენზეც მოგვიყვებით, იმიტომ რომ აი ეს ფართო საზოგადოება, არ ვიცი რამდენად ისე გამომივა, მაგრამ არ გიცნობით, არ ვიცოდით თქვენი ფილმების შესახებ და რაღაცნაირად აი ამ ფილმით ყველამ გაგიცანით საქართველოში. გერმანიის კინოსა და ტელევიზიის სკოლაში სწავლობდით, ასევე მანამდე ქონდათ კიდევ ერთი ფილმი გადაღებული, სრულმეტრაჟიანი ფილმი გადაღებული, ნეტავ აღარასდროს მოვიდეს საფხული, ასე ქვია თქვენს
პირველ სრულმეტრაჟიან მხატვრულ ფილმს, რომელიც 2017 წელს ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე გერმანელ კინოკრიტიკოსთა ასოციაციის პრიზით დაჯილდოვდა და მობილური ტელეფონით იყო გადაღებული ეს ფილმი. Და ასევე იყო 202 წუთიანის ინფორმაციაც მოვიპოვე. Და ერთ-ერთი შეფასება ის იყო, რომ არ გავს არც ერთ ქართულ ფილმს, თუმცა ის ქართული კინოს ისტორიას ნამდვილად ატარებს. მოგვიყავით თქვენზე და აი თქვათ საომალოც თუ უკვე რაღაც ფილმის გადაღების კუთხით არის რაღაც ჩანასახები და თუ აპირებთ, ესეც ძალიან საინტერესო. მე ეხა ეს ბოლო ფილმი, რომელზეც საუბრობდით, არის ჩემი სადიპლომო ნამუშევარი და ამ ფილმით დავამთავრეს სწავლა ბერლინის კინოაკადემიაში, სადაც 12 წელი სწავლობდი. ცოტა გამიგრძელდა. სამაგიეროდ ამ გრძელ პერიოდში მოახერხე თქვა ორი სრულმეტრაჟიანი ფილმის და კიდე რამდენიმე მოკლემეტრაჟიანი ფილმის გადაღება. დღეს ხო მუშაობ ახალ ფილმზე, რომელსაც ისევ აი როგორც წინის წინა ფილმს მინდა რომ ისო ტელეფონით გადავიღო, მობილური ტელეფონის კამერით და ანუ ეგრეთ წოდებული road movie არის, მთელი საქართველოს მოვივლით მანქანით და ну и как вот самбеги хтება და ხო ეხლა საქართველოსში ვარ, შემდეგი ფილმი მინდა რომ აქ გადავიღო, იმის შემდეგის და საერთოდ ვფიქრობ რომ აქ მუშაობა უფრო საინტერესოა ჩემთვის. ძალიან კარგი, მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და დაგემშვიდობებით და ასევე იმ სურვილით რომ მომავალშიც ჩაგვერთოთ ხოლმე და საუბროთ თქვენს შემოქმედებაზე. ყოველთვის სიამოვნებით, დიდი მადლობა. არმატავს გისურვებთ, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო რეჟისორი ალექსანდრე კობერიძე, რომელიც რეჟისორია ფილმისა „რას ხედავთ, როდესაც ცას უყურებთ“.